მოგილოცავთ. ხვალ არის როგორც კითხულობთ დასაბამი ჩვენი სიხარულის დასაბამი დღესასწაული ჩვენი სიხარულის ჩვენი გამოხსნის კარგია რომ მოხვედით მიხარია რომ სიმრავლე არის ეკლესიაში ლოცვაზე ასე არ ვიკრიბებით ხოლმე და გამიხარდა დღეს თან მე რა ფიქრობდი გამიხარდა იმიტომ რომ აქ ვინც ბრძანდებით ახლა უმეტესობა არ ყოფილ ხარ წირვაზე დღეს და დღეს ლოცვაზე მოვბრძანდი და ახლა მე მომეცა საშუალება რომ თქვენ გითხრათ ჯვრის ჯვართან დაკავშირებულად იმიტომ რომ ხვალ უკვე ამის დრო აღარ იქნება იმიტომ რომ ხვალ ჩვენ ხარების დღესასწაულთან დაკავშირებით უნდა გითხრათ უნდა შეგახსენოთ ის შინაარსი რომელიც არის აი ამ დღესასწაულში და ხვალდელი კვირია კი ესეთი დამთხევა არის იშვიათი ამბავია ესა რომ ხვალდელი კვირა ესე იგი მესამე კვირა საერთოდ დიდ მარხვისა არის ჯვრის თაყვანისმის კვირა და ამ შემთხვევაში ეს კვირა დაემთხვა ხარების დღესასწაულს ხარების დღესასწაული მოგესენება დიდია და ასე რომ ვთქვათ, ზომიერად მოხდა საკითხავების შეჯერება და საკითხავების შეერთება ერთმანეთთან, მაგრამ ვინაიდან და რადგან ხარების დღესასწაული არის საუფლო დღესასწაული და ეს ჯვართამაღლება საუფლო დღესასწაულია, მაგრამ ეს არ არის ჯვართამაღლება, არამედ ჯვრის თაყვანისმის კვირა არის, შესაბამისად ხარების დღესასწაულის შინაარს უფრო მეც მოგვითხრობ და მე დავითნე აგერ ისვენდე სტიქაროსნები და ამიტომ მე მინდა გითხრათ ჯვრის ჯვართან დაკავშირებულად, ესე იგი დიდმარხვის ჟამია ეხა. ეხა ჩვენ მადამაის არ გამოვირჩევით რაღაც ასკეტური მოღვაწეობით მარხვაში და არც არის საჭირო. საკმარისია ჩვენ თვით მარხვის დასაწყისში რომ ჩვენთვის საკმარისია თითოეული ჩვენთაგანი შევებრძოლოთ იმ ერთ რაღაცა მანკიერებას, რომელიც ჩვენში არის, მოვინდომოთ უფრო სწორად, რა შევებრძოლებით, რომელიც რისი შემბრძოლებლებია. მოვინდომოთ და შევებრძოლოთ ის შეწევნით იმ მანკიერებას ერთს, რომელიც ჩვენში არის და რომელიც ჩვენ სინდიზე გვადევს და ეს არის ჩვენი მარხვა. მაგრამ ისე გამოდის, რომ საკმაოდ რთულდება ეს ამბავი, იმიტომ რომ რა ხდება, ესე იგი დიდმარხვის პერიოდში თუ კი შენ ნამდვილად დაიწყე მარხვა, ანუ ღვთის სიტყვის დამარხვა დაიწყე, ეს არის მარხვა. თუ შენ ნამდვილად დაიწყე მარხვა, აუცილებლად გაიხედავ და გამოიხედავ და რაღაცა წინააღმდეგობები გაგიჩნდება, აუცილებლად. და საიდან გაგიჩნდა ეს წინააღმდეგობა? ამდენხა შენ არ იბრძოდი. შენ არ ებრძოდი იმ ნებას, რომელიც იყო შენში, შესაბამისად არ გებძვის კასთან მოდგმის წერილს. მე რატო უნდა გებძოლოს? უკვე ნაბრძოლი აქვს, უკვე მოგებული აქვს და არ გებძვის. და როცა შენ იწყებ ბრძოლას, როგორც აი წერი რო შემოდის ქვეყანაში, თუ კი შენ დაუხარე თავი და უთხარე, აი ხალხსაც მოგცემ, აი ჩემი ქალაქი, აი ჩემი ქვეყანა, აი ჩემი სახლი, რატო შეგებძოლება? შეგებძოლება? რა თქმა უნდა, არ შეგე რა აქვს აბრძოლი, ხო? არა, თუ შენ დაუდექი და წინააღმდეგობა გაუწიე და არ დაუთმე არ შენი ენა, მამული, სარწმუნოება, მაშინ შეგებრძოლება და გემტერება აუცილებლად. ეს არის სახეთ იმ უხილავი ამბისა, რომელსაც ქვია ის, რომ რასაც ადამიანი იწყებს ბრძოლას, მას უხილავი მტერი უწყებს ბრძოლას და საკმაოდ გვიჭირს ჩვენ ეს ბრძოლა, იმიტომ რომ ეს ბრძოლა შეიძლება იყოს წამოვიდეს, როცა შენ დგეხარ დაუშვათ, ხო, აი მოდიხარ ძირვაზე, ეზიარები და მტკიცეთა ხარ, ესე რომ ვთქვათ, ხო, რა შეიძლება შენ შეინარჩუნო რაღაცა მდგომარეობა, მაგრამ ეს ბრძოლა შეიძლება წამოვიდეს შენი გარემო ადამიანებისგან და შეიძლება საკმაოდ ახლო მდგომი ადამიანებისგან. აი აქ გმართებს ჩვენ სიბრძნე და მხნეობა და იცის უფალმა ჩვენი გაჭიროება, იცის უფალმა რომ მარხვაში ესე არის და ძლიერდება მარხვაში ბრძოლა და ამიტომ
წინა დაგვიგებ ჩვენ შემოვიდივართ ეკლესიაში და ვხედავ ჯვარს. ვხედავ ჯვარცმულ ქრისტეს და აი აქ სინაქს არის ამ საკითხავებით დღევანდელი დღის გეუბნება რომ როგორცო 6-4 შუაგულშიო იყო ხე ცხოვრებისაო, აი ესე დიდმარხვის შუაგულში, ეხა უკვე განზოგება არის ეს კვირა. ეს კვირა უკვე შუაკვირა დიდმარხვის შუაში მოვედით უკვე ღვთის მადლითა და წყალობით. ეს ჯვრის კვირია კი ეხა დაწყებული აქედან მომავალ კვირამდე არის შუაკვირა. და როგორც 6-4-შიო შუაში იყო ცხოვრების ხეო აღმართული, აი ესე დიდმარხვის პერიოდში შუა პერიოდში უფალი ჩვენ დაგვიგებს, დაბრძანებული ეკლესიაში ჯვარი და ჩვენ მოვდივართ და ჩვენ უყურებ ჯვარს, უყურებ მასზე ჩვენთვის ჯვარცმულ ქრისტეს და ჩვენ თითქოს ქრისტე გვეუბნება რომ უგეშინია, აი მე გავიარე ეს ჯვარი. ჯვარი, აი ჩვენ დილით ამაზე საუბრობდით რომ ჯვარი ქრისტე თქვენ ისით რომ ორი ბუნება, ჩვენი ღმერთი არის სამბიროვანი და ქრისტეს აქვს ორი ბუნება. იგი არის სრული ღმერთი და სრული კაცი. და როგორც კაცი მას იმდენად უმძიმდა ჯვარი, რომ როდესაც მოციქულები წაიყვანა სამი მოციქული, პეტრე, იაკობი და იოანე, ესენი გამორჩეული მოციქულები იყვნენ. ბოლო ლოცვა აღავლინა გეცამანის ბაღში და სანამ წავიდოდა ლოცვისთვის მოციქულები ცოტა მოშორებით დატოვა და მათ ესე უთხრა, რომ წუხარი არ სული ჩემი ვიდრე სიკვდილამდეო. და დარჩითო ახლა და ილოცეთო, უთხრა მოციქულებს. ლოცვითი თანადგომა თხოვა მოციქულებს, მიჭირსო უთხრა. გესმით? სიკვდილამდე მიჭირსო. აი ჯვარი ჯვარზე გელაპარაკებით, რომ არ გეგონოთ, რომ ჯვარი ვინმეს თუ ქრისტიანებო, ვინმეს თუ ეს ცხოვრება იავარდებით მოფენილი ლათ, მიდის ჩვენი ცხოვრება. ესე იგი ხომ იცით ცუდას რად უნდა მტერობაო ხომ? ესე იგი თუ რაღაცა არ არის წინააღმდეგობები, არ არის ბრძოლა, არ არის დაცემა, არ არის ადგომა, ესე იგი რაღაცა ვერ ვართ, ვერ ვცხოვროთ ესე იგი თლად ქრისტიანულად და ამიტომ არ გვებძვის. იმიტომ რომ ფაქტია რომ აი ქრისტეს როგორ უჭირდა კაცს, ხო, როგორც კაცს, ხო, სამჯერ გადის, სამჯერ ლოცულობს რომ მამაო ამაშორე სასმის, ჯვარზეა საუბარი. მაგრამ ბოლოს ესე მთავრდება მისი ლოცვა, რომ არა ჩემი ნება იყოს, არამედ ჩემი ნება იყოს. რა გვასწავლა ჩვენ ამით უფალმა, რომ როდესაც ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს, აი ადამიანები ბრძანდები, ცხოვრება გამოსტილი გაქვს, თითოეულ ჩვენთაგანს გავჭირვებია, ძალიანაც გავჭირვებია ცხოვრებაში. გაჭირვებას არ გულისმობ მე პურს და საჭმელს და სასმელს. სულიერად ძალიან გავჭირვებია, როდესაც დაეშვება ეს უფლის სიყვარული ჩვენზე. გესმით? უფლის სიყვარულია, როდესაც შენ განსასწრებში ხარ, ძალიან გიჭირ შენ და უფლის სიყვარულია, მაგრამ ვერ გავიგებ ჩვენ ამას. როგორც ვერ გავიგებთ, აი ხა საწინასწარმეტყველოები იკითხება ჯვრის დროს, იგავთა წიგნიდან იკითხება საწინასწარმეტყველო, სადაც წერია ესეთ სიტყვები, რომ შვილო, ნუ სულ მოკლე იქნები სწავლასა უფლისასა და ნუცა დახსნდები მხილებასა მისა, რამეთუ რომელი უყვარს ღმერთსა და რომელი შვილად გამოირჩია სწავლის და ტანჯის. და როგორც ეს გაუგებარია ხომ ჩვენ რო ვთქვათ, ეხა აი მოხვალ და შემეკითხები, მამაო როგორ ღმერთს ვინც უყვარს და ვინც შვილად გამოირჩია იმას ტანჯავს? ხომ ვერ გაიგეთ საყვარელო, ხომ? ხომ ვერ გაიგეთ და გაუგებარია ხომ? მაგრამ აი ეს არის ზუსტად, როდესაც ჩვენზე ეშვება დიდი განსასწრებელი, აი მაშინ ჩვენ ვერ გაგვიგია ის, რომ ეს არის უფლის სიყვარულის დაშვება ჩვენზე. და აი ამ დროს კარგი იქნება ჩვენ თუ გაგვახსენდება ის ჟამი, როდესაც უფალი ემზადებოდა ჯვრისთვის და გაგვახსენდება ის ლოცვა თუ როგორ ილოცა მან. და ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში შეგვიძლია ესე ვილოცოთ. უფალი ამას არ გვიგზავნოს, რომ უფალო მიხსენ, მიშველე, გამარიდე, შემეწიე, მიშველე, გამომიყვანე ამ განსასწრებლისგან, მაგრამ ცოტა რომ გაჩერდები და რომ ხედავ რომ არ გამოხვედი ამ განსასწრებლიდან, მე თქვი რომ
იყოს ნება შენი უფალო, იმიტომ რომ კიდე ერთხელ გეუბნებით, ეს არის უფლის სიყვარულის დაშვება ჩვენზე, იმიტომ რომ ეხა ფსალმუნებს ყველა კითხულობ თითქმის და ნახეთ რას კითხულობ: გამომცადენ ჩვენ უფალო და გამომახურვენ ჩვენ ვითარცა გამოიხურების ვეცხლი. რას ვამბობ თუ იცით? ჩვენ ვამბობთ იმას, რომ უფალს ვეუბნებით, რომ აი როგორც ვერცხლი ცეცხლში გამოიხურება, ისე გამომახურეო. და მე რო გამოხვალ ახი და რო დატრიალდება ეს ღუმელი, ხო, რაღაზე გიკვირს, რაღაზე გეშინია. ეს სულიწმინდი თქვა დავით მე ფსალმუნე. სულიწმინდით თქვა, რომ ესე არის, რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ გავხდებით ღირსი სასუფევლისა, თუ არ გამოგვახურვა უფალმა. განსასწრელი ხომ არ არის ეს ცხოვრება, იობი ამბობს, მართალი იობი. ხო და რო დაუკვირდეთ, აი ნახეთ, თუ კი ადამიანი რეალობაში ცხოვრობ, მართლაც იტყვი, რომ განსასწრელი ხომ არ არის ეს ცხოვრება. იმიტომ რომ დღეს ცოტა რაღაც გიხარია და საღამოს დილით გიხარია, საღამოს რაღაც დიდი მწუხარება შეხვდება. დილით მწუხარება არის, საღამოს სიხარულია, ხო და ამბობ კაცი, რომ განსასწრელი ხომ არ არის. და რა არის, ესე იგი, როგორც გითხარით, ეს არის უფლის სიყვარულის გამოვლინება. ამიტომ მე ხანდახან რაღაც გეუბნებით ხოლმე, რაღაც წმინდა წერილიდან სიტყვები არის ისეთი, სუ ოქროს სიტყვებია, სუ ბრილიანტია და სუ რაღაც შეუფასებელია, მაგრამ არის რაღაც სიტყვები, რომელიც ჩვენ უნდა იცოდე ზეპირად. იმიტომ რატო უნდა იცოდე? იმიტომ რომ თქვა რაღაც მომენტში და გეშველოს. ეს ერთ-ერთი არის აი ეს სიტყვები. იგავთა წიგნიდან საკითხავი. მე ესე დამამახსოვრდა. რატო დამამახსოვრდა? იცით რომ საკვირველი სიტყვებია. მოძებნე ერთი ნინო რა და ციტატა წაიკითხე მან. მე რაც მახსოვდა გითხარით, მაგრამ მაინც ციტატა წავიკითხო და მუხლებსაც ამოვიწერ ჩვენ და დაგირიგებთ მერე და შეეცადეთ რომ ეს სიტყვები დაიზეპიროთ, რომ ისოდეთ, რომ შენ იმიტომ ხარ განსასწრებში და იმიტომ ხარ, იმიტომ შეგემთხვა ეს განსასწრები, რომ უყვარხარ ღმერთს. აი ამას ვინც გაიაზრებს, ხო, ის ადამიანი იქნება ძლიერი ამ ცხოვრებაში. აი უყურე, წავიკითხოთ. შვილო, ნუ სულ მოკლე იქნები სწავლასა უფლისასა, ნუცა დახსნდები მის მიერ სამხილებასა. რამე თუ რომელი უყვარს უფალსა სწავლის, ხოლო გვემს ყოველსა ძესა. გესმით? ხო და ეს ისეთ სიტყვებია, რომ როცა შენ ძიმე მდგომარეობაში ხარ და უცებ აი ნახეთ, აი როგორ ვარ, ჩვენ ძალიან რო გვიჭირს რაღაცა და არც გვეღიმება, არც არავინ არ გვინდა, არც არაფერი არ გვინდა და უცებ ბიბლია გეუბნება, რომ შენ ისი რატო ხარ ესე, უყვარხარ ღმერთს. ხო, როგორია? ბედნიერება, ხო? ხო და ბედნიერება არის ჯვრის პირთველობაში. ამიტომ ჩვენ ეხა იცი რა სიმართლეს უნდა ვთქვას, ჩვენ აცდენილი ვართ ეხა ცოტა რეალობას, ვულისმოფ იმას, რომ ჯვარი კი შემობრძანდა ეხა და ჩვენ ლაბარაგობთ კივილზე, განსასწრებზე, რაღაცაზე, მაგრამ არ ვარ ჩვენ ისე ახა, ხო ვიცით ახა ჩვენ რა მარხვა გვაქვს და რა ბძოლა გვაქვს და რა უნებებთან ჭიდილი გვაქვს და რაღაცა, ხო ვიცით ეხა ჩვენ ეს ცოტა ასტენილი ვართ რეალობას, მაგრამ ესეც რომ არ იყოს ეხა და ესეც რომ ეკლესიაში რომ მოვედით, რამხელა სარგებელი ვნახეთ, ხომ თურმე ესე იგი რა, რატომ ყოფილა ეხა ჯვრის თაყვანისმის კვირა, რატომ არის თურმე, ხომ რა გოგორი შინაარსი ყოფილა. ხვალ ჩვენ ამაზე ვერ ვისაუბრეთ, ძალიან მოკლედ ვიტყვით, იმიტომ რომ ხვალ ერთად ვერ შეურევთ, ორი დიდი დღესასწაულია და ორივეზე არ გამოვა, ვერ შეურევთ, ამიტომ გამიხარდა რომ მოგზანდით დღევანდელ დღეს და ჯვრის ძალა და მადლი ფარავდეს თქვენს გულებს და თქვენს ცხოვრებას და ყოველთვის გახსოვდე ჯვარი. საერთოდ ადამიანის ცხოვრება არის ჯვარი. ჯვარი უნდა შექმნას ადამიანმა. რაც საკმაო ძნელია, ამიტომაც არის, ხშირად არის, აი დიდმარხვაში არის ჯვრის გამობრძანება, საუფლო დღესასწაულია, ჯვართამაღლების დღესასწაულია. ჩვენ მთელი ცხოვრება არ ვიხსნით გულზე, ჯვარი გვიკეთია, იმიტომ რომ გვიფარავს და გვიცავს და გვახსენდება ჩვენთვის ჯვართული და გვახსენდება საერთოდ რა არის ჩვენი ცხოვრება.
უნდა შექმნას ადამიანმა ჯვარი. ეს არის ის, რომ მან უნდა შეძლოს შეყვარება ღმერთისა, აი ეს ვერტიკალური გადაკვეთა და მან უნდა შეძლოს შეყვარება მოყვასის. ეს ჰორიზონტალური გადაკვეთა და აი ეს არის ჯვარი. საერთოდ ცხონება არის ჯვარში. ხოდა ღმერთმა მოგცეს ძალები იმისთვის, რომ ჩვენი ჯვარი, რომელიც თითოეულ ჩვენთანგანს გვაქვს და გვაქვთან ის ჯვარი, რომელმაც აუცილებლად უნდა გვაცხოვნოს, მადლიერებით მიგვეღოს დრტვინვის გარეშე და განგვევლოს ეს სუთი სოფელი და შევერთოთ მარადისობას და გავხდეთ ღირსი იმ სანატრელი სიტყვებისა, რომელიც სახარებაში წერია მარჯვენით ყოფების მიმართ. Аминь.